პავლე მოციქული ისევ წარსულს უბრუნდება. ადრე არ იცნობდით ღმერთს და მსახურებდით მათ, რომელიც ბუნებით არ არიან ღმერთები, წარმართებს ეუნება ან იუდეველებს ეუნება, სანამ ქრისტე მოვიდოდა, მაგრამ ჩვენც ხო ესეთები ვიყავით. ჩვენ სანამ ქრისტეს ქრისტიანი რო არ არის ადამიანი, ხო, თავის ცხოვრების წესით და მსოფლმხედველობით, ნუ ხო ხვდებით, ის რელიგიური მაინც რჩება, მაგრამ როგორია მისი რელიგიურობა, კატასტროფაა. და ამიტომ რაღაცა კრეპებს იგონებს და იმათ ემსახურება, ცრუ რწმენებს. ახლა კი როცა იცანით ღმერთი და აი აქ საოცარ შენიშვნას აკეთებს. ახლა აი პავლე მოციქული საოცრება, აი მისი ყოველი სიტყვა არის უსასროლო მნიშვნელობის მქონე. აი ამბობს, ახლა კი როცა იცანით ღმერთი და გააგრძელებდა როგორ გააკეთებს ამას, რასაც ადრე აკეთებდით, მაგრამ არა, ახლა კი როცა იცანით ღმერთი, ან უფრო სწორად ღმერთმა გიცნოთ. იმიტომ რომ, მე ვიცანი ღმერთი და ადამიანი ისეთი ოხერი, მე ვიცანი ღმერთი, შენ ვერ იცანი ღმერთი. შენ მე ვიცანი ღმერთი, შენ და პავლე მოციქული ეს რო არ დამემართოს, იქვე მისწორებს. არა, უფრო სწორედ შენ კი არა, ღმერთმა გიცნოთ. სახარებაშია ეს. თქვენ კი არ გამომირჩიეთ მე გამოგირჩიეთ თქვენ ქრისტე გვეუბნება. რომ თავი არ ავიმაღლოთ ჩვენი სარწმუნოები და არ გავანადგუროთ ჩვენი რწმენა. ეს საოცრება, რომელიც ჩვენ დაუმსახურებლად მოგვეცა და ხშირად მადლიერებიც არა ვართ, თუ რა მოგვეცა ქრისტეს ღმერთობის გვწამს. და უფრო სწორად ღმერთმა გიცნოთ და ანუ როცა უკვე იცნობთ ღმერთს და კითხვა მიჩნდება, ჩვენ ვიცნობთ ღმერთს. ეს არის ყველაზე მწარე კითხვა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი ცხონების საქმეში. და მერე აგრძელებს, როგორღა უბრუნდებით ქვეყნიერების უმწეო და უბადრუქ საწყისთ, ანუ ისევ მატერიაში, მატერიალურ კეთილდღეობაში, ისევ მეცნიერებაში, ისევ ხელოვნებაში, ისევ პოლიტიკაში, ისე ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის უარყოფა კი არ ხდება, მაგრამ როცა ცხოვრების საზრისი ხდება, მიწიერი ცხოვრება, რომელიც საფლავით დასრულდება და ამიტომ პავლე მოციქული გვეუბნება, რომ როცა თქვენ იცით ღმერთი, როგორღა უბრუნდებით, ანუ ცხოვრების საზრის მიზანს, როგორღა ხედავთ ამ სამყაროში, რომ კვლავ მათ დაემონოთ და ცხოვრება დაემონო ამ შემთხვევაში ცხოვრების საზრისად გაიხადო რაღაცა მიწიერი, რომელიც შენი საფლავით დამთავრდება, ნებისმიერი რამ. ჩემითაც, მარტო შენით არა, ჩემითაც.